19 მაისი არაჩვეულებრივი პარასკევი დღე, ბევრი მნიშვნელოვანი დღევანდელ გადაცემაში და რესპონდენტების სხვადასხვა აქტუალური თემით. Forbes-ის მიერ დასახელებული წარმატებული ამერიკელი ქალების რეიტინგით ვიწყებთ გადაცემას, თუმცა მანამდე გადაცემის ანონსი ქალების ნარატივში. ქალების ნარატივი აქტუალური თემებით და საინტერესო მაგალითებით პარასკევის გადაცემაში. თამბაქოს შესახებ კანონი მესამე მოსმენის დამტკიცებულია. სიგარა ბარები კი რეგულაციების მოლოდინის რეჟიმში გადადის. როგორ ხდება ბიზნესის სიახლეებს და რა შენიშვნები აქვს კერძო სექტორს. რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ქეთი კვიჭიძე ქალების ნარატივში. პარასკევის გადაცემაში გემოვნებიანი ნარატივით და საინტერესო სამუშაო გამოცდილებით მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროთ. ნათია თურნავა, საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე. ქალების ნარატივში იტალიური სატელევიზიო გამოცდილება, ამერიკული დიპლომატია და მის ტურიზმი. ნარატივით ცისნამი საყვარლიშვილი ამერიკიდან. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. დიახ, საინტერესო დატვირთული ქალების ნარატივი და Forbes-მა ყველაზე წარმატებული ამერიკელი ქალების რეიტინგი დაასახელა. სულ ჩამონათვალში 59 ქალია. პირველი სამეული კი ასე გადანაწილდა. ნომერი პირველი მარიან ილიჩი 5.1 მილიარდი დოლარის მფლობელი, მეორე პოზიციაზეა დიანა ჰენდრიქსი 4.9 მილიარდი დოლარით, მესამე ადგილს კი ჯუდი ლავი და ოპრა უინფრი ინაწილებენ, ორივეს ქონება 2.9 მილიარდია. ათეულში ასევე მოხვდნენ კომპანია გეპის თანადამფუძნებელი დორის ფიშერი, ლას-ვეგასის დედოფლად შერაცხული ელენ ვინი და ვანდერფულ კომპანიის დამფუძნებელი ლინდა რესნიკი. ყველაზე წარმატებულთა შორის კომპანიების ხელმძღვანელების გარდა შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებიც მრავლად არიან. 32 პოზიციაზეა მადონა, 43-ზე სელინ დიონი, მას ბარბარა სტრეიზენდი მოყვება, 46 ადგილზე კი ბიონსე გახლავთ. სწორედ ბიონსეს წარმატებით გავაგრძელებთ თემას. ბიონსესა და ჯეიზის ქონებამ უკვე 1 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. ინფორმაციას ასევე Forbes-ი აფუძნებს, გამოცემის ცნობით ცალკე ბიონსეს მდგომარეობა 350 მილიონით არის შეფასებული, რამაც ის ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე წარმატებული ქალების რეიტინგში მოახვედრა. ცოტა ხნის წინ გამოქვეყნებული ყველაზე მდიდარი რეპერების რეიტინგში ჯეიზიმ 810 მილიონი დოლარით მეორე ადგილი დაიკავა. ამ გზით კი მათი საერთო ქონებრივი მდგომარეობა 1.16 მილიარდ დოლარს შეადგენს. თინეიჯერი გოგოს ონლაინ coming-out-ი ინტერნეტში საუკეთესოდ აღიარეს. პოპი დადი 20 წლის მოდელი და სტუდენტია ლონდონიდან. 2 წლის წინ მან Facebook-ის შეზღუდულ აუდიტორიას თავისი სექსუალური ორიენტაცია კრეატიული გზით გაუმჟღავნა. ვინც პირველი დააკომენტარებს გეია დაწერა მან 2015 წლის 24 თებერვალს და რამდენიმე წამში თავად დააკომენტარა სიურპრიზი. ლონდონელმა ახალგაზრდამ თავისი უნიკალური coming-out-ი 2 წლის შემდეგ Twitter-ზე აღნიშნა, პოსტს 300,000-მდე რეტვიტი აქვს. Twitter-ის მომხმარებლებმა მისი აღიარების გზას ინტერნეტის ისტორიაში საუკეთესო coming-out-ი უწოდეს. იაპონიის პრინცესა სამეფო სტატუსზე უარს სიყვარულის გამო ამბობს. 25 წლის პრინცესა ასევე 25 წლის კეი კომუროზეა დანიშნული. კომურო იურიდიულ კომპანიაში მუშაობს და დამამთავრებელი კურსის სტუდენტია. წყვილი ერთმანეთს 5 წლის წინ შეხვდა ტოკიოს საერთაშორისო ქრისტიანულ უნივერსიტეტში. სამეფო წესის მიხედვით გვირგვინი გადაეცემა მამრობითი სქესის მემკვიდრეს, რომელიც ამჟამად იაპონიაში სულ 3-ია. პრინცესა მაკოს გარდა სამეფო ოჯახში კიდევ 6 დასაოჯახებელი პრინცესაა, რომლებიც ასევე დაკარგავენ სამეფო სტატუსს თუ თავისი წრის ადამიანზე არ დაქორწინდებიან. ნიჭიერი მსახიობის ჩაცმულობაც მოექცა ქალების ნარატივის სერიალში. მარიონ კოტიარმა წლევანდელ კანის ფესტივალზე გადაწყვიტა ყოველდღიური ფორმით მისულიყო მსახიობი წითელ ხალიჩაზე, ჯინსით, თეთრი გრძელი მაისურით, სარკისებური სათვალითა და სტილეტო სტილის სანდლებით წარსდგა. ამიერიდან ფრანგი მსახიობის კომფორტული ჩაცმულობა კიდევ უფრო დიდი ყურადღების ქვეშ მოექცევა საზოგადოების მხრიდან. ეჭვი მაქვს ასეთი. კომპანია მეიცუმ წყალგაუმტარის სამგზავრო ჩანთა მეიცუ travel bag წარმოადგენს. სიახლეს მინიმალისტური დიზაინი აქვს და მისი წონა მხოლოდ 800 გრამს შეადგენს. ჩანთა ოქსფორდის მასალისგან დამზადდა და მისი გარეგანი ნაწილი წყალგაუმტარის აფარისგან შედგება, რომელსაც მეტალის ელვა აქვს. მეიცუ travel bag $28 ღირს და მისი გაყიდვაში ჩაშვება მიმდინარე წლის ზაფხულიდან იგეგმება. ნაომი კემბელის დიზაინით შექმნილი სანდლებით ვერასდროს გაივლით, ასე აღნიშნავს ყველასთვის ცნობილი კომფორტული სანდლები ნაომი კემბელმა ნამდვილ თავსატեղად აქცია, როგორც ჩანს სუპერმოდელმა ინსპირაცია ან ლედი გაგასგან მიიღო ან ვივიენ ვესტვუდის 1993 წლის დიზაინით შექმნილი მაღალსართულიანი ფეხსაცმელი გაიხსენა, რომლის ჩვენებაც ყველასთვის დასამახსოვრებელი კრახით დასრულდა. გვახსოვს ეს პერიოდიც. ჰალუცინაციებით შექმნილი ნამუშევრები, რომლებიც მსოფლიოს აღფრთოვანებას იწვევს. ახალგაზრდა ხელოვანს 18 წლის კეიტს შიზოფრენიის დაავადების უმძიმესი ფორმა დაუდგინეს, თუმცა ის ნამუშევრებს ჰალუცინაციების შედეგად ქმნის. ექიმების დასკვნებით გოგონა ნახატების საშუალებით ცდილობს თავისი აზრები ახსნას. მხატვრის ნამუშევრები სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში და უკვე დიდი პოპულარობით სარგებლობს.
აპოლო ყველაზე ძვირადღირებული საყურეა მსოფლიოში, რომელიც სოთბის აუქციონზე 47 მილიონ 400,000 დოლარად გაიყიდა. ეს არის ყველაზე ძვირადღირებული სამკაული, რომელიც მსოფლიო აუქციონების მასშტაბით გაყიდულა. 42 მილიონ დოლარიანი ცისფერი და 15 მილიონ დოლარიანი ვარდისფერი წყვილი ბრილიანტის საყურე ერთმა ადამიანმა შეიძინა. სოთბის განცხადებით ბრილიანტები ინდივიდუალურია. ვარდისფერი და ცისფერი შერწყმა კი მას განსაკუთრებულ ეფექტს ანიჭებს. 47 მილიონ 400,000 დოლარად გაყიდული აპოლოს შემდეგ აქსესუარებზე ფიქრის წამები დროებით დასრულებულია და რეალური წარმატების მაგალითებზე ვინაცვლებთ. რამდენიმე წამში ემიგრანტი ქართველი ქალი ქალების ნარატივის სერიალში ამერიკიდან, რომელიც წარმატებაზე ორიენტირებას საქართველოს ფარგლებს გარეთ აგრძელებს. ნიუ-იორკის მიწურებში დაბადებული ესტე ლაუდერი მე-20 საუკუნის ერთ-ერთი გავლენიანი ბიზნეს პერსონაა. თუმცა კოსმეტიკური იმპერიის შექმნამდე მან გრძელი გზა განვლო. ესტე ლაუდერი პირველი გახდა, ვინც მომხმარებელს უფასო ტესტერები და შეძენილი ნივთის სანაცვლოდ სიმბოლური საჩუქრები შესთავაზა. პარფიუმერული კომპანია ესტე ლაუდერ კოს თავისი სფეროს ერთ-ერთი ლიდერი გახლავთ. მისი ისტორია ოჯახური მალამოთი დაიწყო და მრავალი წლის შემდეგ 7 მილიარდი დოლარის საბაზრო კაპიტალიზაციის მქონე მსოფლიო გიგანტად იქცა. ესტეს სკოლა არ დაუმთავრებია. 1930 წელს იგი ბუღალტერ ჯო ლაუდერზე დაქორწინდა და ცოლ-ქმარმა ერთად დაიწყო მალამოს კეთება. მათმა ნახელავმა სახელი საკმაოდ მალე გაითქვა და მომხმარებლების მოსაზიდად განცხადება სატელეფონო ცნობარშიც გამოაქვეყნეს. ესტე ლაუდერში აღმასრულებელი დირექტორის ამჟამინდელი ხელფასი 159,000 ამერიკული დოლარია. კომპანიის შემოსავალი კი 2016 წლის მონაცემებით 11,26 მილიარდი დოლარი. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18,66 მილიარდი დოლარით მე-4 ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძალ ფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. ცეკვის, მუსიკის, ჟურნალისტიკის სინთეზი და სიყვარული წერის მიმართ ბავშვობიდან, რომელიც ზრდასრულ ასაკში საზოგადოებრივ ლიტერატურულ გაზეთში ინტეგრირდა. ისტორიული კულტუროლოგია იყო პროფესიული არჩევანი და აქტიური სტუდენტობა ქველმოქმედებით, პრეზენტაციები და სხვადასხვა ღონისძიებით. ნატოსა და ევროკავშირის საკითხებზე მუშაობის ეტაპები და იტალიაში მიღებული განათლებაც, პოლიტიკის მეცნიერებათა ფაკულტეტი, ლოკალური და რეგიონალური განვითარების მიმართულებით, შემდეგ იყო ვრცელი სამუშაო გამოცდილება იტალიაში, ტელევიზიასა და ონლაინ ჟურნალში და სხვადასხვა საინტერესო მიმართულებები, რომელზეც თავად ცისნამი საყვარლიშვილი ისაუბრებს იტალიის შემდეგ ამერიკული ოცნების ახდენასა და მორიგ მიღწევებზე ნიუ-იორკიდან ნარატივით. მოგესალმებით ცისნამი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. დილამშვიდობის უღრმესი მადლობა რომ მომიწვიეთ. დილამშვიდობისა საქართველო, ძალიან მიყვარხართ ყველანი და მოხარული ვარ რომ დღეს ტელეკომპანია პირველის ეთერში წარსდგა ჩემი დებიუტი. ჩვენც ძალიან გვიხარია თქვენი დებიუტი. დებატებში საქართველოშიც აქტიურად იყავით ჩართული ცისნამი, ვიცი, მე წავიკითხე თქვენი რეზიუმე სტუდენტობის დროს და არა მხოლოდ, ასევე იტალიაში ხვდებოდით პოლიტიკოსებს, საერთაშორისო პოლიტიკაზე მართავდით დებატებს. ქალების ნარატივის სერიალში დებატები არ გველის. უბრალოდ საინტერესო დიალოგი. მზად ვართ დიალოგისთვის? რა თქმა უნდა, სიამოვნებით. თავად ბრატოს მერიაში იმიგრაციის სამოქალაქო სამსახურში დაიწყეთ მუშაობა და ბევრ ცნობილ ორგანიზაციაში იტალიაში. როგორც ვიცი, ქართულ პატიმრებთანაც გიწევდათ გარკვეული პროექტებით მუშაობა. რამდენად მრავალფეროვანი და მრავლის მომცველი იყო იტალიაში მუშაობის პერიოდი თქვენთვის? ჯერ იტალიით დავიწყოთ. ნამდვილად დავიწყოთ იტალიით, იმიტომ რომ ჩემი პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯები სწორედ იქ გადავდგი. ვიყავი 20 წლის, როდესაც იტალიაში ჩავედი, როგორც უკვე თქვენთვით, დავამთავრეთ პროვინციის სახელმწიფო უნივერსიტეტი, პოლიტიკის მეცნიერებათა ფაკულტეტი და უნივერსიტეტმა გამაგზავნა 6 თვე სტაჟირებად ქალაქ პრატოს საიმიგრაციო სამსახურში. სადაც იმდენად გამოვიჩინე თავი, რომ გადაწყვიტეს, რომ დავრჩენილიყავი და გამეგზელებინა
მუშაობა და 2 წლის განმავლობაში მუშაობდი იქ და პლუს ამავდროულად ვიყავი კულტურული მედიატორი აციხეებში, როდესაც ჭირდებოდათ მთარგმნელი, მე მივდიოდი, ქართულ პატიმრებს ხვდებოდი, მათ თავიანთ ასე ვთქვათ, ძალიან უხაროდათ ალბათ თქვენი დანახვა, კი ბატონო და ძალიან ბევრ საინტერესო მიმართულებას მიაგენით. კი, უფლებებში ვარკვევდი და პლუს უთარგმნიდი ყველაფერს იტალიურ კანონებს. ძალიან უხაროდათ ჩემი დანახვა და როდესაც წერილებს წერდნენ თავიანთ ოჯახის წევრებს, ყოველთვის მომიხსენიებდნენ ხოლმე და მკითხულობდნენ ციხიდან. ტელევიზიაში მუშაობის პერიოდიც უნდა გავიხსენოთ აუცილებლად. იტალიასა და ამერიკაში შეძელით თუ არა ჟურნალისტური რესურსის რეალიზება უცხო ქვეყნის მედიაში და რა გადაცემა მიყავთ ახლა ცისნამი? ესე იგი, ჟურნალისტი პროფესიით არ ვარ, მაგრამ ბავშვობიდანვე მიყვარდა წერა. ალბათ ეს იმან განაპირობა, რომ ძალიან მიყვარს მხატვრული ლიტერატურა და ბევრს ვკითხულობდი და სწორედ კითხვა და მხატვრული ლიტერატურა აფართოვებს წარმოსახვას და წერითაც კარგად წერ. იტალიური ენა ძალიან მიყვარს, დანტეს ენა ვგიჟდები იტალიურზე და ხშირად უფრო მეტად იტალიურად წერ ხოლმე, ანუ ინგლისურზე კარგად იტალიური ვიცი. კი, ახლა ბეჭდავ ხოლმე სტატიებს ასეთი ონლაინ გაზეთი არის პაეზეს სერა ტოსკანაში ძალიან ცნობილი რეიტინგული ვებსაიტია სადაც იბეჭდება ხოლმე ჩემი სტატიები აქ ამერიკაში ცხოვრებ იტალიელებზე რომელსაც ანუ ცნობილი იტალიელებზე იგივე დიზაინერები ან მუსიკოსები მათ ხვდები საუბრობ მე დავჯდები მათ ისტორიას ვწერ და სულ 2 დღის წინაც დაიბეჭდა და გახარებული ვიყავი რომ მეთქი დიდი ხანი არ წერია თქო იტალიურად და ნამდვილად ბედნიერი ვარ, როცა რაღაცას დავამთავრებ, დავწერ და ჩვენც გვახარებთ თქვენი წარმატებებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კულინარიული გადაცემა მიყავთ, რამდენადაც ვიცი, ამერიკაში. მიმყავდა, ეხლა უკვე აღარ სამწუხაროდ. კი, ეს იყო ძალიან მაგარი გამოცდილება. ასე იგი, ნიუ-იორკში არსებობს ასეთი ტელევიზია, იტალიური ტელევიზია C-Italia TV, სადაც 1 წელი ვიმუშავე და მივდიოდი იტალიურ რესტორნებში, მე პატრონებთან ერთად ვაკეთებდი კერძებს. ისინი მიყვებოდნენ თავიანთ ისტორიას, ჩვენ საუბრობდით იტალიურად. ანუ როგორი იყო მათი პირველი ნაბიჯები ამერიკაში, რა სირთულეები გადაიტანეს და ასე შემდეგ. და სხვა შორის ძალიან საინტერესო გადაცემა იყო და ძალიან დიდი ემოციები მათ შორის. ქართული კულინარიის პოპულარიზაცია მოახდინეთ იტალიასა და ამერიკაში, ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი ხაზი. ვიცი რომ საქართველოს შეყვარებული ხართ და სადაც არ უნდა იყოთ, იქ რა თქმა უნდა ნერგავთ ამ სიყვარულს. რა თქმა უნდა, ამას ვიტყვი, ერთ-ერთი გადაცემა არის აქ ABC-ზე, რომელიც არის ძალიან რეიტინგული არხი ამერიკაში. ეს გადაცემა არის Rachel Ray's გადაცემა, ანუ cooking show არის, სადაც ვიყავი წასული უბრალოდ როგორც დამსწრე, იმიტომ რომ 1 წელი ველოდებოდი ამ ბილეთს და სწორედ იქ განვაცხადე ქალბატონ რეიჩელს დავუსვი კითხვები და უთხარი რომ მე საქართველოდან ვარ, ქვეყანა საქართველოდან და ძალიან გულით მინდა რომ მის გადაცემაში მივიღო მონაწილეობა, მოვამზადო ქართული კერძები, ხინკალი ან ხაჭაპური. და სხვა შორის დამპირდა და მითხრა რომ აუცილებლადო უკვე ანუ ეს ზაფხული გადაცემების ჩაწერა დამთავრებულია და სექტემბრიდან შეგეხმიანებით. სექტემბრიდან ჩვენ შეგეხმიანებით, ესე იგი აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგს, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალში ჩვენთვის მეტად საინტერესო იქნება. რამდენად რთულია უცხო ქვეყანაში ცისნამი ემიგრანტმა მრავალ საქმეს მოუყაროთ თავი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობ დღესაც. ძალიან რთულია, რა თქმა უნდა. საერთოდ ძალიან რთულია, როცა თავი დაიმკვიდრო უცხო ქვეყანაში და იპოვო, ანუ შენი თავი პირველ რიგში. მაგრამ თუ ყოჩაღი ხარ, ყველაფერს მოახერხებს სულ მაგას ვამბობ, მაგრამ რთული ის არის, რომ ზოგჯერ შენი პროფესიით მუშაობა არ გიწევს და ფული რო იშოვო, ხო, გიწევს სხვა პროფესიის შეთავსება. მე გაგიხეთ და გეტყვით, რომ მე ვმუშაობ აგრეთვე ვარ სხვის სახლების დიასახლისი. დავდივარ ოჯახებში, სადაც ვამზადებ იტალიურ და ამერიკულ კერძებს და ეს არის ჩემი შემოსავლის ძირითადი წყარო. თუმცა სულიერი შემოსავლის წყაროც აქვე გაქვთ მომართული, მაგრამ ძალიან საინტერესოა, რამდენად ახერხებთ ამ ყველაფრის შეთავსებას დროის მენეჯმენტის მიმართულებით, იმიტომ რომ დღე გვაქვს საკმაოდ დატვირთული, როგორც ხვდები უკვე, მით უმეტეს ამ შეთავსებადი სამსახურის ფონზე. მაქვს დასვენების დღეები, მივიღებ მონაწილეობას აგრეთვე მოდის კვირეულებზე. დღეს, ანუ პარასკევს მივდივარ ატლანტიკის ოკეანეში, იახტაზე არის მოდის ჩვენება 2 დიზაინერის და მეც ვიღებ მონაწილეობას. მაშინ მოგვიყევით მის ტურიზმის შესახებ, ძალიან საინტერესოა სწორედ ამ მიმართულებით მონაწილეობა.
შარშან როგორც შარშან მუშაობს იტალიურ ტელევიზიაში და ასეთი მოდის ორგანიზაცია არის World Fashion Parade, რომელმაც გააკეთა ვიდეორგოლი და სჭირდებოდათ გოგონები მსოფლიოს ქვეყნებიდან. მე საქართველოს სახელით წარვადგინე საქართველოს და მოუწოდე მსოფლიოს მშვიდობისათვის. ეს იყო ვიდეორგოლი, რომელიც გავიდა გაეროშიც იყო ნაჩვენები და პლუს NBC-ს Good Morning America დილის გადაცემაში იყო ნაჩვენები. და იქ გავიცანი სრულიად შემთხვევით მის ნიუ-იორკი, რომელიც ჩემთან ერთად იღებდა მონაწილეობას და მის ნიუ-იორკმა რომ დამინახა რომ ძალიან აქტიური ადამიანი ვარ იგივე სოციალურ ქსელებში, Facebook-ზე დავიმეგობრე, რამდენჯერმე შევხვდი, შემომთავაზა, უბრალოდ მითხრა რომ იცით რომ შენი ასაკის გოგონებისთვის მე ვარ 29 წლის. არის მისის ტურიზმი ასეთი კონკურსი, ანუ რომელიც არის 21 წლიდან ზევით, თუ 25 წლიდან მე მგონი. ნუ მოკლედ ჩემი ასაკის გოგოებისთვის მისის და არა მის. ამ ტიტულში არის სხვაობა. და მითხრა რომ შეგიძლია რომ მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან აქტიური ხარ პლუსში ან ქვეყანას გაუკეთე პოპულარიზაციას, უფრო მეტ რეკლამას და ვინც ის იქნებ ტიტულიც მოიპოვა, ანუ ტიტული იქნება Miss Tourism International. სადაც იღებენ მონაწილეობას სოფლიო დონის კონკურსი არის და სოფლიოს ყველა ქვეყნის წარმომადგენელი იღებს. და მაქსიმალური გულშემატკივრობა, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან, აუცილებლად მოვიკითხავთ ამ მიმართულებასაც. ამერიკული ოცნების ახდენა როგორ დაიწყო, ეს არის საინტერესო, რატომ გადაწყვეტეთ იტალიიდან ამერიკაში გამგზავრება, რამ განაპირობა? გეტყვით, იტალიაში ძალიან კარგად ვიყავი, ძალიან კარგი სამსახური მქონდა, პლუს ძალიან კარგი სამეგობრო წრე. უბრალოდ გავიმარჯვე და მოვიგე 6 თვიანი დაფინანსება, ეს იყო PhD-ის მოსამზადებელი კურსები და მეთქი ძალიან იღბლიანი აღმოჩნდი, როცა ეს მოვიპოვე და მეთქი რატომაც არა ვცდი ამერიკას, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემი ოცნების ქვეყანა იყო თავისუფლების ქვეყანა, აქვს სხვანაირი ჰაერია მოკლედ და გადავწყვიტე რომ იტალიაში ეს ყველაფერი მიმეტოვებინა, კარიერა, საქმე, საყვარელი მეგობრები, სხვათა ჩემ პროფესორს არ უნდა რომ წამოსულიყო, იმიტომ რომ უნდა რომ დავჩენილიყავი კათედრაზე და იქ გამეგრძელებინა PhD, ანუ დოქტორატურა. მაგრამ მე ვთქვი რომ მოდი აქაც ვცდი და მეორედ დავიწყე ცხოვრება ნულიდან და ყოფილი ვარ, იმიტომ რომ ბევრი რაღაც გავაკეთე, ცოტა პატარა კაპიტალის დავაგროვე, ჩემს ოჯახსაც ვეხმარები, შვილი მყავს, რომელსაც მომავალს ვუკეთებ და მოვიკითხავთ თქვენს შვილს, საქართველოშია, როგორც ვიცით, ხო? რა წლის შვილი გყავთ? კი და ვუთხარი. როდის აპირებთ საქართველოში დაბრუნებას? საქართველოს დაბრუნებას ვაპირებ ძალიან მალე, იმიტომ რომ ჩემი გეგმები მაქვს, სულ მანდვარ, ისე სულ და გულით სულ მანდვარ. და მიღებული გამოცდილების სამშობლოში ჩამოტანასაც ბუნებრივია აპირებთ და აქ რეალიზებას. და ცოდნა, გამოცდილება და ვამოხმე რომ დიდი სავსე ხურჯი თუნდა დავბრუნდე მეთქი, მაგრამ მაინც ცოტა შიში მაქვს, იმიტომ რომ საქართველოში მე ძალიან პირდაპირი ადამიანი ვარ. ზოგჯერ არ უყვართ პირდაპირი ადამიანები, არ უყვართ აქტიური ხალხი და ზოგჯერ არის ისე რომ ჩემნაირ ტიპაჟებს ბლოკავენ ხოლმე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ისევ და ისევ ხალხის სიყვარულით და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი წარმატების გზაგელით, ძალიან მალე გელოდებით საქართველოში და უკვე სტუდიაში სტუმრად. უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წისნები საყვარლიშვილი იყო. გადაცემა ქალების ნარატივის სტუმარი. სანამ მორიგ საინტერესო რესპონდენტზე გადავინაცვლებთ ტრადიციული რუბრიკა ცნობილი ქალის წარმატების გზაზე, გიბრუნდებით რამდენიმე წამში სტუმართან ერთად გემოვნებიანი ნარატივით დაგველოდეთ. 66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი.
ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობს საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკურ მეცნიერებათა კანდიდატის ხარისხი, რომელსაც მოყვა მეცნიერ-მუშაკი სამუშაო საქართველოს დემოკრატიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა ინსტიტუტში, შემდეგ იყო ჰარვარდისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროფესიული სასწავლო კურსები, MBA დიდ ბრიტანეთში, ასევე ხელმძღვანელი თანამდებობები საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის სამსახურში, თბილისის საკრებულოში, სახელმწიფო კანცელარიაში, სამუშაო გამოცდილებაში 7 წლიანი პერიოდი ეკონომიკის მინისტრის პირველ მოადგილეობას უჭირავს. უამრავი შედეგიანი რეფორმა, ხელმძღვანელი პოზიციები, კერძო თუ საჯარო სექტორში, როგორც უკვე აღნიშნე და მრავალი საინტერესო ნარატივი საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილესთან ნათია თურნავასთან ერთად. მოგესალმებით ნათია. ცელი სამუშაო. ცელი, რომელსაც ნამდვილად ვერ ჩავატებდი წარდგენაში. მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ჩვენ გქონია ბედნიერება თქვენთან საუბრის მე პირადად სხვა კაცების ფორმატში. ოქროს მედლით დამთავრებული სკოლის შემდეგ. იყო უამრავი მიმართულება, რომელიც ჩამოთვალეთ და რომლის ჩამოთვალაც ვერ მოვასწარეთ, როგორც უკვე აღნიშნე ამ გადაცემის ფორმატში. ენერგეტიკული კორპორაციის გენერალური დირექტორის პოზიცია არ მithქვამს, იყო კერძო სექტორის პირველი ლოკაცია, თუმცა რაზე ოცნებობდა ოქროს მედალოსანი გოგონა პროფესიული მიმართულებით. აი, პირველი არჩევანია ყველაზე საინტერესო, რამაც დაგაყენეთ უკვე წარმატების გზაზე. მადლობა, რომ ამ ჩემ მონოპოვარს გავუსვით ხაზი, როგორც არის სკოლის ოქროს მედალი. მე ყოველთვის ვახსენებ ხოლმე ამას ჩემ ოფიციალურ CV-ში, ანუ ბიოში, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი პირველი აღიარება სიმართლე გითხრათ. დიდი ბარიერის გადალახვა. დიდი ბარიერის გადალახვა, რომელიც თავის დროზე გარკვეულ პრივილეგიებსაც გაძლევდათ და ასე ვთქვათ, დიდი შრომის შედეგი იყო და ამის შემდეგ შევძელი უფრო მარტივად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩამებარებინა ეკონომიკის ფაკულტეტზე. თუმცა ბავშვობის ოცნება მაინც რას უკავშირდებოდა? იცით, მე ვერ დავასახელებ ბავშვს, რომელიც ბავშვობიდან ეკონომისტობაზე ოცნებობს. ეს ახლა მე მგონი პათოლოგია იქნებოდა. კეთახმები. ბალერინობაზე ოცნებობდი, მსახიობობაზე. მსახიობობაზე ოცნებობდი. არ ვიყავი გამონაკლისი, ოცნებობდი მსახიობობაზე, მე რაღაცა პერიოდი მხატვრობაზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვეულებრივი თბილისელი გოგონას ოცნებები იყო. თუმცა ამასთან ერთად ვიყავი გარკვეულწილად დამჯერი ადამიანიც და როდესაც მშობლებმა მითხრეს, რომ იცით, ეკონომისტობა არის მომავლის პროფესია და ყოველთვის გამოგადგება და ყოველთვის ასე ვთქვათ, ფეხზე იდგები და გექნება შენი დამოუკიდებელი შემოსავალი. მნიშვნელოვანი რჩევა მიგიღიეთ მშობლებისა. ამან გადაწყვიტა და გადაწონა და როდესაც ვაბარებდი დიდი კონკურსი არ იყო, მაგრამ გავიდა რამოდენიმე წელი და ეკონომისტობა, ისევე როგორც იურიდიული განათლება, გახდა არანაკლებ და უფრო მეტად პრესტიჟული, ვიდრე სამედიცინო განათლება, თუნდაც იმ პერიოდში და რომელსაც მშობლები ურჩევდნენ ხშირ შემთხვევაში იმ პერიოდში. ჩემი დაგახდა. ასე რომ ჩვენ თითო წარმომადგენელი ყავდა ოჯახში ამ პროფესიაზე. სარფიანი პროფესიებისა. კი და არ მინანია არასოდეს. ნამდვილად არც ჩვენ გვინანია არასოდეს, ძალიან გვიხარია თქვენი წარმატებები. საპარტნიორო ფონდის და დღევანდელი სამუშაო ლოკაციის გარშემო ვიტრიალოთ უკვე სტარტაპების პროგრამა, რომელიც გაქვთ. რამდენიმე დაფინანსდა, ძალიან ბევრი დაფინანსდა. რამდენი დაფინანსდა და რა ტიპის პროექტები ეს არის საინტერესო? სტარტაპების პროგრამა მოგეხსენებათ გასული წლის ივნისში დაიწყო, ანუ პრინციპში ერთი წელიც არ არის ჯერ, რაც არის ჩაშვებული ასე ვთქვათ მოქმედებაში და ძალიან გვიხარია, რომ რაღაცა თავიდან უფრო სიახლე იყო, დიდი კამპანია ახლდა ამას და შეიძლება ინფორმაციაც არ იყო იმდენად გავრცელებული და ამიტომ ბევრი მოგმართავდა, მაგრამ მათ შორის ბევრი არარელევანტური პროექტიც იყო. ეხლა უკვე ყველა გაერკვა და გვაქვს სტაბილური მონაცემები, თვეში დაახლოებით 5-6 პროექტი ირჩევა და დღეს მონაცემებით უკვე 60-მდე პროექტი გვაქვს ჩვენ მარტო ჩვენს კომპონენტში, ანუ ეს არ არის მაღალ ტექნოლოგიური, ეს არის ეგრეთ წოდებული ინოვაციური კომპონენტი, რომელიც ნებისმიერისთვის არის ხელმისაწვდომი, ანუ ცოტაოდენი კრეატიულობა და ეს პროექტი შეიძლება დაფინანსდეს. არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს ჰაი-ტექი, არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს უნიკალური რაღაცა ტექნოლოგია, რასაც სოფლიო არ იცნობს. საწოლო ინფორმაცია ხო, და ამიტომ უკვე 60 პროექტი დაგვიგროვდა. დროც ისეთი გავიდა, ახლა ზუსტად როცა შეიძლება შედეგებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ დაფინანსებას წინ გარკვეული წინაპირობების შესრულება უძღვის და ახლა უკვე პრაქტიკულად 4 მილიონამდე ლარის პროექტი ჩვენ გვაქვს დაფინანსებული და გამოიკვეთა რაღაცა ტენდენციები. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ორი ძირითადი მიმართულება ჭარბობს. ჩვენ არ ვზღუდავთ, არა გვაქვს ეს დარგობრივი შეზღუდვა, სხვაგვარი კრიტერიუმებია ინოვაციურობა, რას ნიშნავს, რომ აი საქართველოსთვის მაინც რო იყოს სიახლე და არ იყოს განვითარებული.
გუნდი ანუ გუნდი გამოცდილებაც კარგია რო არის, განათლებაც უნდა იყოს რელევანტური და მონდომება მათი როგორ აკეთებენ პრეზენტირებას. და რა თქმა უნდა ინვესტორისთვის სამომავლოდ ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ საპარტნიორო ფონდი ყოველთვის არ იქნება ამ პროექტში და მე გავა და იმედი გვაქვს რომ მე კერძო ინვესტორი რა თქმა უნდა შემოვა. ეს არის მთავარი. და გამოიკვეთა ესე ტენდენცია რომ ორი ძირითადი მიმართულება არის, სადაც უფრო აქტიურობს ჩვენი მოსახლეობა, ეს არის საშენ მასალათა ინდუსტრია, არ ვიცი ეს რას დაუკავშირო, შეიძლება იმას რომ თვითონ მშენებლობის დარგი ვითარდება ძალიან სწრაფად და აძლევს мотиваციას რომ ახალი საშენ მასალები, ძველი გამოგონებები, რომელიც ოდესღაც იყო გაკეთებული თაროებიდან მოიხსნა და იმაზე დაშენდა რაღაცა პროექტები, ან რაც საზღვარგარეთ არსებობს და ჩვენთან არ არსებობს, უბრალოდ იმის რაღაცა გადმოღება, ადაპტირება ხდება და ძალიან საინტერესო პროექტები ამ მიმართულებით და მეორე მიმართულება, რაც სრულიად დამახასიათებელია მთელ სოფლიოში სტარტაპებისთვის, ეს არის ელექტრონული პლატფორმები, ეს არის ERP სისტემები, ანუ რაც ასე ვთქვათ, კომპიუტერული მართვის პროგრამები, მათ შორის მცირე ბიზნესისთვის, რაც ძალიან საინტერესოა. რატომ ხომ მცირე ბიზნესის, მსხვილი ბიზნესი, მას აქვს საშუალება, რომ იყიდოს ანალოგები, რომელიც არსებობს ბაზარზე, საერთაშორისო აპრობირებული სისტემები. მცირე ბიზნესისთვის ეს არ არის ხელმისაწვდომი და ამიტომ ადგილობრივი უნიკალური პროგრამები იწერება, იქნება და ეს ძალიან საინტერესოა და სანამ ეთერში შემოვიდოდით ხალბდონაცია ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრეთ. მოვკარი ყური, ჩაის პროგრამასთან დაკავშირებით სასწავლო კურსები, რას გულისხმობს? ხო, ეს ერთ-ერთი ჩვენი ახალი პროექტია იმ დიდი ციკლიდან პროექტების, რაც უკავშირდება ჩინეთს. მოგეხსენებათ რაოდენ აქტუალური მიმართულებაა ახლა საქართველოსა და ჩინეთს შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერება. სულ ახლახან მოეწერა ხელი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, რომელიც არის შედეგი ძალიან დიდი შრომის, რაც მანამდე იქნა გაწეული, მაგრამ იმავდროულად დასაწყისიც არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, აქტიური ეპოქის ჩვენი თანამშრომლობისა. ჩვენ საპარტნიორო ფონდი ბოლო 2 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვართ ამ მიმართულებით ჩართულები, თანამშრომლობთ უამრავ ჩინურ კომპანიასთან. მათ შორის თქვენ რა კითხვაც დასვით და მე მგონი ამ ჩვენ დღევანდელი გადაცემის რაღაცა ლეიტმოტივს თავართებას ეხმიანება, ეს არის მეჩაიეობის დარგი, რომელშიც მოგეხსენებათ 70%-ით მაინც ქალბატონები არიან ჩართულები. და ზოგადადაც ისეთი კარგი დარგია თვითონ თავის შინაარსით, რომ სადაც ბიზნესის გარდა ყოველთვის დადებითი სოციალური ეფექტი არის სამუშაო ადგილები, იმიტომ რომ ძირითადად ხელით სამუშაო არის, სხვაგვარად ხარისხიან პროდუქტს ვერ მიიღებ. ერთ-ერთი ჩინური კომპანია, მსხვილი კომპანია, ჰანთან გუანის საერთაშორისო ჰოლდინგი, ესე ეწოდება, ჩამოვიდა საქართველოში, საპარტნიორო ფონდი შეხვდა პეკინში, რამოდენიმე შეხვედრა ჰქონდა, ჩამოვიყვანეთ აქ, დავაკვალიანეთ და ჩამოიყვანა მეცნიერები და ჩვენ ადგილობრივ მეცნიერებებთან ერთად, მათ შორის სოფლის მეურნეობის კურაციაში შემავალ კვლევით ინსტიტუტთან ერთად, გამოიკლია ჩვენი ჩაი. აღმოაჩინა, რაც ჩვენთვის შეიძლება არ იყო გასაკვირი, მაგრამ ზოგადად სოფლის ბაზარს გააკვირებს, რა თქმა უნდა, აღმოაჩინა, რომ ქართული ჩაი თავისი თვისებებით არათუ არ ჩამოუვარდება ჩინურ მაღალი ხარისხის ანალოგებს, არამედ ზოგიერთ თვალსაზრისით უკეთესიც არის. დიახ, დაასრულა ახლა ეს შესწავლა და აქვს ესე იგი წარმოდგენილი ბიზნეს გეგმა, რომელიც არის საკმაოდ გრანდიოზული, 9 მილიარდი ინვესტიციის განხორციელებას მოიცავს. თქვენც ზოგადად ჩინელები ძალიან მასშტაბური ხალხი არის, ასე ვთქვათ, ახურდავდებიან პატარა პროექტებზე, თუმცა ეს არ მოხდება ერთ დღეში, ეს მოხდება ეტაპობრივად. გულისხმობს დასავლეთ საქართველოს 4-ვე რეგიონში საკმაოდ მსხვილი ჩაის პლანტაციების პოვნას და ძირითადად აქცენტი აქვს არა იმდენად ახლის გაშენებაზე, რამდენადაც აი ძველი გავერანებული პლანტაციების აღდგენაზე და რეაბილიტაციაზე და წალენჯიხაში ჩვენ გუშინ გავეცანით უკვე ამ პროექტს მოქმედებაში. ანუ სამეგრელოდან დაიწყეს, წალენჯიხაში კონკრეტულად რამოდენიმე ასეულ გექტარს უვლიან, რაც მნიშვნელოვანია, ამას აკეთებენ ადგილობრივ პარტნიორებთან და ფლობელებთან ერთად. ზოგ შემთხვევაში შეიძლება იჯარით შემოვიდნენ მან, ზოგ შემთხვევაში რაღაც პარტნიორული შეთანხმება იქნება, ანუ ერთობლივად ხდება. და უამრავი დასაქმებული მუშახელია. უამრავი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ფასები, რაც ესე იგი შეიძლება რომ იქნეს გადახდილი ამ მუშახელისთვის არის, ნუ 1-2 უფრო მეტი, ვიდრე აქამდე ქონდა ჩვენ პრაქტიკა. რატომ? იმიტომ რომ რაც თავარია, ეს კომპანია აძლევს გზას ჩინური ბაზრისკენ, რომელიც არის ძალიან მსხვილი და ამ ჩინურ ბაზარზე სხვადასხვანაირი ჩაი არის წარმოდგენილი. როგორც წესი, ადგილობრივი ჩაი თვითონ ჩინური არის მაღალი ხარისხის, მაგრამ იმპორტს აკეთებდნენ აქამდე დაბალი ხარისხის ჩაის. აი ქართული ჩაი შევა მაღალ ხარისხიან ნიშაში, იქნება ძალიან ძვირად ღირებული. ესე არის ერთ-ერთი მსხვილი პროექტი, შეიძლება თამამად ითქვას, რომელშიც თავით ფეხებამდე ჩავერთვებით და დარწმუნებული ვარ, უამრავჯერ მოგვიწევს კიდევ ამ თემაზე საუბარი. ძალიან ისეთი კარგი პროექტი არის,
ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან დადებითი ქალების დასაქმების კუთხით. ქალების დასაქმების კუთხით. 70% აღნიშნოთ კიდევ ერთხელ. სტარტაპ საქართველოს 9 გამარჯვებული პროექტი დააჯილდოვა. ეს ბოლო ერთ თვეში. ყოველ თვე გვაქვს ჩვენ, ახლა კიდევ ამზადებთ ალბათ უახლოეს. ბოლო ერთი თვის შედეგი თუ ინტერესდებით. შეგიძლიათ დაგვისახელოთ გამარჯვებულები. მე ძირითადად მაშინ ყველაზე რო არ შევჩერდე, იმიტომ რომ ამას ბევრი დრო წავა, ზოგადად ვიტყვი დარგებს. ძირითადად დარგები არის საკვე პროდუქტები, ძალიან საინტერესო ინოვაციური პროდუქტები, რომელიც შეიძლება იქნას მიღებული იგივე ქართული ღვინიდან, ქართული ჩაიდან, ისევ საშენ მასალები, რაც ძალიან აქტუალური არის თუნდაც სასტუმროების ინდუსტრიისთვის, ანუ დეკორატიული მასალები არის ტურიზმთან დაკავშირებული მობილური აპლიკაციები, ახლა უფრო ესეთ მაღალ ტექნოლოგიურ ნაწილში გადავალ. ეს ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი. მობილური აპლიკაციები, ასევე ტურიზმთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო მოგონება, რომელიც თითქოს ელემენტარულია, მაგრამ ჩვენ მოგვეწონა და ამასაც ვაძლევთ უწანე შუქს. იცით თქვენ რომ ძალიან უყვართ ტურისტებს, როდესაც სურათებს იღებენ სხვადასხვა ჩვენი ულამაზესი ხედის ფონზე და ასევე უყვართ ქართული ღვინო. ახლა ამ ორი ტენდენციის და ამ ტურისტების ასე ვთქვათ სიმპათიის ურთიერთ შეზავება მოხდა და არის ესეთი პროექტი, როდესაც დაიდგება პატარ-პატარა სტენდები სხვადასხვა ტურისტული ასე ვთქვათ ინტერესის ადგილას და იქ გაიყიდება ქართული ღვინო, რომელზეც ხო სურათი შეიძლება რომ გადაიღოს ნებისმიერმა ტურისტმა და ეს სურათი ეტიკეტივით დაეკრობა ამ ღვინოს და ესე ხო ძალიან ესეთი უბრალო იდეაა თითქოს, მაგრამ ძალიან საინტერესო. აი თუნდაც ესეთი მაგალითი, აი ესეთი ტიპის პროექტები არის ეხლა. ჩვენ გვახარებს ასეთი ტიპის პროექტების სიმრავლე, კიდევ უფრო მეტი იქნება, დარწმუნებული ვარ. ნათია თურნავა, რომელიც უამრავი მიმართულებით ახორციელებს ბევრ პროექტს, არეშინია სირთულეების მახსოვს და ოპტიმიზმით განაგრძობს მორიგი წარმატების ნაბიჯების გადადგმას. სად იქნებით სამომავლოდ დღევანდელი გადმოსახედიდან? გააჩნია დროით მასშტაბში მაგალითად. მე ვისურვებდი რომ საკუთარი ბიზნესის წამოწყება შემეძლოს. ახლა რა უყურებ მე რომ ამდენი ახალგაზრდა და არა მარტო ახალგაზრდა და ძველგაზრდა ადამიანი მოდის და ელემენტარული იდეა მოაქვს საინტერესო და რომელიც შეიძლება იყოს მე სამომავლოდ რეალური საინტერესო და სარფიანი ბიზნესი. ახლა უკვე დავფიქრდი რომ რატომ მე თვითონ არ ვცადო ჩემი ძალა. მაინც რომ მიმართულებაზე გაამახვილებდით ყურადღებას. ახლა მიჭირს ამაზე თქვა. 5 წელიწადში ვისაუბროთ. 5 წელიწადში ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ ეს არ არის დღევანდელი და ხვალინდელი გეგმა ახლა. 5 წლის მე. ახლა მეტად კომფორტულად და მეტად წარმატებით. მე ვფიქრობ რომ მომავალი 10 წლეული, ანუ 20 წლეული იქნება საქართველოში კერძო ბიზნესის ბუმი. და ყველა ვინცაც რაიმე ასე ვთქვათ შეხება გააჩნია, მე მგონი ურჩევნიათ რომ სცადონ თავისი ძალები კერძო ბიზნესში და მოუწოდებს სხვებსაც. ყოველთვის მახარებს თქვენი მოწოდება და თქვენთან საინტერესო დიალოგი. პირობას დავიტოვებ რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ქალების ნარატივში. ნათია თურნავა სტუმრობდა გადაცემას მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი მიმართულებებით, რომელზეც ასევე გავამახვილებთ ყურადღებას და ჩავშლით სათითაოდ რა თქმა უნდა. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთით. სამხატვრო აკადემიიდან საკუთარი ბიზნესი, ფეხსაცმლის სატერია და საკუთარი ბარის სსრ, კულინარიული ექსპედიცია და სხვადასხვა რეგიონში აღმოჩენილი რეცეპტი და არა მხოლოდ საინტერესო სტუმართან ერთად ბიზნესისთვის ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან თემას შევეხებით რეგულაციები და გავლენა ბიზნესზე, რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ქეთი კვიჭიძე გადაცემაში. მოგესალმებით ქეთი, მადლობა მოგზაურობისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის და რა თქმა უნდა იმ დადებითი მუხტისთვის, რომელიც ჩვენ სტუდიაში შემოიტანეთ. იქამდე სანამ თქვენ საინტერესო პროფესიულ ვარიაციებზე გადავინაცვლებდე და მიგნებებზე ვისაუბრებდეთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ თამბაქოს შესახებ კანონზე, ქეთი, რომელიც მესამე მოსმენით უკვე მიიღეს, ეს ბიზნესისთვის რას ცვლის? ზოგადად ესეთი რეგულაციები ბიზნესისთვის არ არის ხოლმე სახარბიელო, მაგრამ ჯანმრთელობისთვის ალბათ რა თქმა უნდა კარგია და ისედაც გაბუღულ სივრცეში ყოფნაც სიამოვნოა. ისედაც ანუ რეგულირდებოდა ეს ბევრმა კაფემ, რესტორანმა თავისი თაგრძალა და შიდა მენეჯმენტის საკითხი იყო და თუმცა ამ შემთხვევაში ზონებზე იყო საუბარი, ხო? მწეველთა და არამწეველთა ზონებზე. ხო, ანუ იმიტომ საქართველოში უფრო მეტი მწეველი გვყავს სტატისტიკურად და მათი უფლებები დაირღვევა რეალურად, მაგრამ
თან ძალიან მკაცრი აკრძალვა, როგორც წავიკითხე, ისეთი ბიზნესმა ამ კანონპროექტის დეტალები გაიგო მეორე მოსმენის დროს და არა მანამდე, ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ეს მოსაზრება დაფიქსირდა მედიაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა თანხმდებოდეს თუ არა წინასწარ ყველაფერი? ჯობია რომ თანხმდებოდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, აი მაგალითად ეხლა ის სურსათმოვლობის რაღაც რეგულაციებია, რომელიც აბსოლუტურად არ შეესაბამისება ქართულ რეალობას. აი წყლის ანალიზის გაკეთება. ეხლა საქართველოში წყალი გვაქვს, რომელიც ესეთი სუფთაა და ამისთვის 6 თვეში ერთხელ ანალიზის კეთება არ ამგონია რომ ეს ქართულ რეალობასთან იყოს თანხმდრაში. სიგარაბარების რეგულირებაზეც მინდა გკითხოთ, თქვენ კომპეტენტურ მიმართულებაში ხართ. ამ რეგულაციის მიხედვით გამოდის, რომ ფლობელმა ყოველ 4 წელიწადში ერთხელ უნდა გადაიხადოს 15,000 ლარი. რამდენად მართებულია ეს მიმართულება თქვენ გადმოსახედიდან? შეიძლება თვითონ მენეჯმენტი თუ გადაწყვეტს რომ უღირს და შეიძლება უღირდეს კიდეს თავიდან, შეიძლება ბევრმა რესტორანმა მიმართოს ამ მიმართულებას. რამდენად შესაძლებელია რომ უმღირდეს? სწორედ ასეთი რეგულაცია ძალიან საინტერესოა. რეალურად ბაზარი გვანახებს ამას და კარგი, გადავინაცვლოთ უკვე სხვა მიმართულებაზე, ტურისტების შემოდინებაზე რამდენად იმოქმედებს ეს გადაწყვეტილებები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ვიცი რომ საინტერესო საუბრები გაქვთ, ტურისტებთან აქტიური შეხება გაქვთ, ნორვეგიის მაგალითი მჭირდება რომ გავიხსენოთ. ქეთი, ტურისტებს ძალიან მოწონთ ევროპელებს განსაკუთრებით, ბებისთანაც მაქვს ხოლმე ურთიერთობა, რომ ძალიან ნაკლები რეგულაციებია საქართველოში და ამაზე აი გიждდებიან, რომ აი სიგარეტის მოწევა შეუძლიათ, დალევა შეუძლიათ, არავინ არ უთვლის რამდენს დალევა. ნორვეგიაში რამდენი დაუთვალეს? 2 ჭორჭიქაზებეცო არ გვასწრებენო. და იყო აქტუალებული და თან ანუ ისიც რომ შეუძლიათ რომ მთელი ღამე გაერთონ და ბედნიერები იყვნენ, თან ძალიან კარგი კლუბები გვაქვს საქართველოში, რამოდენიმე. მათთვის და ანუ ევროპული დონის კლუბები გვაქვს ძალიან კარგი. და ძალიან მოწონთ მოკლედ და არ ვიცი მე რამდენად იმზიდველი მიმართულება და სხვათა შორის აი ეს კარგი იქნება თუ კიდე სხვა მიმართულებითაც თავისუფლებას მივცემთ ტურიზმის. როგორ შეიქმნა უკვე კულინარების გუნდი, რომელმაც გადაწყვიტა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში განსაკუთრებული რეცეპტები აღმოეჩინა? ვიცი რომ ეს თქვენი ინიციატივაა და გუნდის შეკვრაც მალევე მოახერხეთ. 4 თვიანი ექსპედიციები უკვე ჩატარებული გაქვთ. რას ნიშნავს ეს ექსპედიცია და რამდენი საინტერესო მიმართულება გვაქვს უკვე რეცეპტების კუთხით? ქართული სამზარეულო ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ზოგადად და უგემრიელესი, ან ჩემთვის პირველი არის მსოფლიოში და ვერც ერთს ვერ შევადრი. და ამის ანუ და რამოდენიმე სახელმწიფო, სხვადასხვა სახელმწიფოები უკვე ერევიან და აი მაგალითად ტაილანდის მაგალითზე $14 მილიონ სახელმწიფო გამოყოფს ყოველწლიურად ტაილანდური სამზარეულოს განვითარებისთვის. და ის ეხმარებოდა რამოდენიმე 2003 წლამდე მაგალითად ტაილანდური სამზარეულო არავინ არ იცოდა და ლონდონში 200 რესტორანიც არ იყო და დღესდღეობით მე მგონი 15,000 თუ რა რესტორანია დიდ ბრიტანეთში. პოპულარული გახდა. პოპულარიზაციას შეუწყოს ხელი. ჩართულობა რა თქმა უნდა. ეხლა მაგალითად რუმინეთმაც დაიწყო და ნუ ჯერჯერობით ჩვენი სახელმწიფო არ არის ამას ჩართული და ჩვენ ვართ ვინც დავიწყეთ პირველები და ჯერ დავიწყეთ მოძიებით რომ ყველაფერი შევკრათ ძველი რეცეპტები, ძალიან საინტერესო რეცეპტები მოვიძიეთ. სად მოვიძიეთ რეცეპტები? ჯერჯერობით ყველგან კვლევის შედეგად რამოდენიმე რეგიონში ვიყავით. და ვაგრძელებთ ისევ ექსპედიციას. რამდენი რეგიონი მოიცავით სულ ქეთი საინტერესო? ჯერ მოიცავით 4-5 რეგიონი მოიცავით. და აღმოაჩინეთ განსაკუთრებული რეცეპტები. კი, ძალიან. დაგემოვნეთ? ყველაფერს ვაგემოვნებ და ზოგჯერ დღეში მიწევს 2 ადგილას. დაგემოვნებ. და ხართ ამით ძალიან ბედნიერი, როგორ მინდა თქვენს ადგილას ყოფილ. შეიძლება მეც შემოგიერთეთ ექსპედიციაში. შემოგვიერთეთ. დიდი სიამოვნებით, როგორც კი დროს როგორ ნახულობთ პრინციპში ექსპედიციები? ძირითადად შაბათ-კვირას. აი ამიტომ ბევრ ადგილას ჯერჯერობით არ ყოფილვართ, იმიტომ რომ თუმცა 4 თვის მაგალითზე უკვე ძალიან ბევრ რამეს მიაგენით და ამდენი. თან ისედაც ანუ კვლევას ვატარებ რაღაც წიგნებიდან და ძველი გამოცემებიდან. წიგნის გამოცემასაც აპირებთ როგორც კი, წერალი გურა მეგრელიშვილი და მე ვმუშაობთ ამ წიგნზე და ვაპირებთ რომ ახალი მიმართულებით გამოვცეთ ძველი და ახალი სინთეზის. დაველოდებით დიდი მოთმინებით, მაგრამ ინტერესი უფრო დიდი იქნება ვიდრე მოთმინება. არტის კუთხით
დასახლებები აქვს. ქეთი კვიჭიძე სამხატვრო აკადემია გაქვთ დამთავრებული, ვიცი რომ არ გრჩებათ დრო მაქსიმალურად ჩაერთოთ არჩი, თუმცა გულის ჭიას როგორც ასე იტყვიან, მიხარებთ მაინც. რითი? ძირითადად ალბათ კულინარიის მიმართულებით. ხატრობა კულინარიაში ძალიან საინტერესოა. გემოებში. თავად რომელ კერძს აკეთებთ უდიდესი სიამოვნებით მაშინ თუ არტი და კულინარია უნდა შეირწყას, ამ შემთხვევაში ძალიან კარგი შედეგი დგება. რომელია ის კერძი, რომელსაც დიდი სიამოვნებით? ეხლა რაც აღმოვაჩინე და ძალიან მომწონს და დიდი სიამოვნებით ვაკეთებ, არის ჭარხალი შინდის соуსში. აჰა. ტყემალში ვიცოდით და ეხლა ახალი აღმოჩენა გავაკეთეთ შინდში ვაკეთებ და ძალიან გემრიელია და რეცეპტს არ გვეუბნებით პირდაპირ ეთერში ბუნებრივია. ხოლო ქეთის ექსკლუზივი მაინც გავამხილე. გარკვეულწილად, მაგრამ ამას ჭირდება კიდევ სხვა რამ, რაც კერძს სწორედ იმ გემოვნებით თვისებებს მატებს. რამდენად მომგებიანია სარესტორნო ბიზნესი დღეს? SSR-ს მაგალითზე ვისაუბროთ, შემდეგ თუ გეგმავთ კიდევ გაფართოებას ამ მიმართულებით? ჩვენი კაფე უკვე 11 წელია და ცოტა მაინც ჩვენი ბაზრისთვის უკვე ბევრი წელია ვართ და ისე, საკმაოდ ნორმალურად არის რა დღესდღეობით. და გაფართოებასაც გეგმავთ? კი. უფრო მე მაინც თქვენი კულინარიის წიგნი გექნებათ, თქვენი პირადი აღმოჩენილი რეცეპტების წიგნი გექნებათ, განსაკუთრებული სიამოვნებით შექმნით. ხო, უფრო ქართულ სამზარეულოს. ქართული სამზარეულო, სხვადასხვა კუთხიდან მოძიებული ექსკლუზივი. ქეთის მიერ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ქეთი. ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, სხვა მიმართულებებზე სასაუბრობთ. ქეთი კვიჭიძე, რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას. ქალების ნარატივი, პარასკევი დღე წარმატებით დახუნძლული და სასიამოვნო შაბათ-კვირის მოლოდინში, ესე დავარქვათ, ასეთი იყო ქალების ნარატივი დღეს. ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს მორიგი აქტუალური თემებით დროებით.